გამარჯობას. ცოტ გამარჯობას. ლიდერბეთმა, როგორც ის ნიჭიერის გამარჯვებულისთვის დააწესა Mitsubishi Atlas-ი უახლესი ავტომობილი და ძალიან გვიხარია, რომ თქვენ გამარჯვეთ და გვიწესოთ თქვენ გადმოგცეთ ეს რამქანა საჩუქრად. დიდი მადლობა. მინდა გადმოგცე შენი ავტომობილის გასაღები. ყველი ამ ყოფნის ამ ბიზნესერების გამოსახატავ. ანა მეправა საუბრო მანამდე აა სახლამდე მიმიყვანე ის ეს სამსახურში ვარ პატიცემლო So wake me up when it's all over შვიდი ნომერ რომელმაც მე გამარჯვია და გაბიქვი ჩემი სახელი. კანონი ჯერში გამიმარჯვებდი, ამას შეხმარებოდი ხოლმე ტრაქტორის საწყობაზე რაღაცაზე რა. დაჭირდებოდა, მაგრამ ეხა ჩემს ძველ ტრაქტორს მოუწენეს ჩემი ახალი მანქანა გვერდი.